თავისუფალი საქართველოს ლიდერი კახა კუკავა ამ ეტაპზე არსებულ დარღვევებს ესაუბრობს. კუკავას თქმით, მასშტაბურ დარღვევებს უკვე დღის მეორე ნახევარში ელოდებიან. მან ხელისუფლებას მოუწოდა, რომ თავი შეიკავოს არჩევნების გაყალბებისგან წინააღმდეგ. შემთხვევაში თავისუფალი საქართველო არჩევნების შედეგებს რუსთაველის გამზირზე გააპროტესტებს და არა სასამართლოში. პარტიის წარმომადგენლის დიმიტრი ლორთქიფანიძის განცხადებით, პრობლემებია საშელ ასრულების დაწესებულებებშიც. პატიმრებს აიძულებენ, რომ მართველ გუნდს მისცენ ხმა. სუხელ საღამოდან დაიწყო უკვე ნაციონალურ მოძრაობის მიერ ფსიქოლოგიური ზეწოლა ამ ურჩევლებზე. მობილიზირებული არის ზონდერ ბრიგადების უპრეცედენტო რაოდენობა და მიმდინარეობს ფსიქოლოგიური ზეწოლა, როდესაც დადიან აი ესე ჯგუფ-ჯგუფად და ადამიანებისაგან მოითხოვენ ხმის მიცემას ნაციონალური მოძრაობისათვის. ძირითად დარღვევებს, როგორც ეს ტრადიციულად ხდება ხოლმე დღის მეორე ნახევარში 5-დან 8 საათამდე და ჩვენ გვინდა გავაფრთხილოთ ხელისუფლება, რომ მე არ ვიცი რას აპირებენ სხვა პოლიტიკური პარტიები, მაგრამ ჩვენ არ ვაპირებთ ამ დარღვევების შესახებ ინფორმაციის წარდგენას არც არჩევნო კომისიებში და არც აპელაციო სასამართლოებში. თუ ხელისუფლება გაბედავს და დაამახინჯებს ქართველი ხალხის არჩევანს, ჩვენ ვაპირებთ ამ ყველაფრის გასაჩივრებას რუსთაველის გამზირზე.